ვინ გამიბედა რომ აი ჩემი ბიჭია ეგრე მიცემა. ეს საკიდება მეორე. გაგიბედა არა ის საკიდებელო ვაიმე. რა იცოდნენ შენი შვილი რო ვიყავ? მერე გეთქვა შვილო. დავაჭერინებ მაგათა ყველასა დაიცა რა ცოტა ხანი რა. ანუ იცი ვინ არის? საიდანა კაცო, საიდანა ჯერ ხო უნდა გავიგო ვინ იყვნენ და დავაჭერინებ მეთქი ვაიმე. აი სუფთა ნამუშევარია. ვინ აგცემათ ბიჭო? აი ვიზაჟისტები იყვნენ თუ რა იყვნენ რომ ეგრე ერთნაირად დაგადეს, ა? მარო გააჩუმე დედაშენი იგრე და დაგლეჯვაზე მაქვს ნერვები. მე კარგი, რო გაჩერდი, ხო ხედავ რომ დაგლეჯვაზე აქვს ნერვები ბიჭს ისე. ახ ბიჭო როგორ მტკივა რა, როგორ მტკივა ან ცომი როგორ უნდა მოვზილო, ან ხიკალი როგორ უნდა მოვახვიო, როგორ გამომივა 19 ნაოჭი რა. მე რას ამბობს კაცი ამას იტყვის, ა? ხმალე როგორ უნდა ვიქნიო ბიჭო? მაგაზე უნდა ნერვიულობდე და ცომი როგორ უნდა მოვზილო? რა თმინდა ხმალი ეთერა ბაბო, აი რა თმინდა, რა ჩემ ფეხება თმინდა. აი ახლა თქვენა მოყევით როგორ იყო და რანაირად იყო. ხო იცით რომ გავიგებ ყველაფერსა. ერთი ზარი მინდა ცალთვალა კაკოსა. არა არა, მაინცა გეტყვით ყველაფერი მაგაი არ დაურეკო ოღონდ რა. მოკლედ მე და გოგიტა წავედით ჩემ ძმაკაცთან. ბორდი უმა ემზარა ერთ დაბადების დღე ქონდა. მივადექნით სახლში. ხო არ დახვდა სახლში, კანადაში წასულა. ხო და აბა რა გვექნა, იქიდან წამოველით, პური მოგვშივდა და საცადილოში შევიარეთ, ორი ბოთლი არაყი დავლიეთ. ხო, სამი იყო. მერე? მერე აღარაფერიც აღარ ვახსოვს, აღარ გვახსოვს. მაროც თქვენთან ერთად იყო? რებს ამბობ? რა მინდოდა ამათთან ერთად ამ ლოთებთან სასადილოში? მაშინ სად შეხვდით ერთმანეთსა? ხო? კარგი, გადასახვევთან რომ მოვედი იქ ეყარნენ და იქა ვნახე. მაინდა ბიჭო. მოკლედ ა? აი ამ საქმესა ჩემ თავზე ვიღებ. აი ჩურჩხელებივით უნდა დავკიდო ხეზე და სულ ყველანი ეგენი. კარგი რა დედა რა. ისე ნუ იქცევი რომ სულ ყოველთვის მეგონა რომ გოგია დედა იყო და შენ კიდენე მამა, კაცო. ვაი დედა. ვაი დედა. ნელა გოგო, ნელა გოგო, მტკივა რომ მომატყე ეგ ტილო თავზე. ვაი დედა, ვაი დედა. აი რა ვერ გავიგე იცი, აი მსხელა კაცსა რა გაჩხუბებდა კაცო. რა მეგრა აპა, რა მეგრა მითხარი? თავს დაგვისწრენ იმაში რო არის ინდურ კინოებში ისე. ის ახალგაზრდა ბიჭი, ნელა ნელა ამიწიე თავი. ის ახალგაზრდა ბიჭი რო არის ხო იცი ლექსო. ხო. ეგ ყოფილა თურმე ბანდის უფროსი გამიგე? ბანდის უფროსი ყოფილა ეგ. მაგრამ ვაიმე შენ ბანდის წევრები უნდა გენახა რა მხელები იყვნენ იცი? ამ ხელები იყვნენ. აბა ვაი. ბიჭო, რა მაინტერესებს იცი? მაგ ლექსოსა ის ნაზიკო არ უყვარს, თედოი რო ურიგებდნენ, მაგის გამო მოხდა ის ყველაფერი? იქ იქნებოდა ალბათ. აბა სხვა რა უნდა იყოს მიზეზი? მაგრამ მაცადე წამოვდები მე ფეხზე და მოგეთ უიმე რას მუზავ განახებ მე შენ. მე ფეხზე არა ხარ იგრედაც, მეტი რაღა გინდა ბიჭო. ფეხზე? ფეხზე კი ვარ, მაგრამ თავი მტკივა. ვერ გავიგე რა ქონდა. მუჭი ქონდა თუ კობალი მართლა ვერ მივხვდი გამიგე? როგორ ჩამარტყა იცი? ასე ჩამარტყა უროსავი თავში. მე რა ვიცი კაცო, იმ ჩემ პირველ ქმარსა უცებ მეერიე და იქ რაღა დაგემართა ვაიმე. დამემართა? რა უნდა დამართო და ისეთი? სულ რაღაცა ჰა 20 მუჭი მომატყეს ცხვირში. მაგრამ სამაგიეროდ მე ვუტყი მაგათ ვაიმე 40 მაინც 60 თუ არა ვაი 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 ეს წელიც ტკივა წელიც ტკივა. დაიცა კაცო. მე შენს მაგივრათა ხო არ შავარჩენდი მაგათა. მიკითხე მერე რომ შევარჩენ. მე შევარჩენ მაგათ? არ შევარჩენ. სცენაკში დაურეკავ ბიძაჩემს, კუნფუ მანიას და ის მიხედავს მაგათ როგორც საჭიროა ისე, ხო? არ მინდოდა ამ მძიმე არტილერიის ჩართვა ბატონი, მაგრამ არ მოისვენეს. ბიჭო, კუნფუ მანია ვიღაა? ეგ რო არ გიხსენებია აქამდე. კუნფუ? ხო. კუნფუ ბიძაჩემი არის. სპეცაგენტია ლიერ, სპეცაგენტი გაგიგე და მაგის ვინაობა გასაიდუმლოებულია, აბა. მითხრა რომ ისო მოგელიო, ძალიან თუ არ დაგჭირდიო, ჩემი სახელი არ ახსენობო, ხო? მაგრამ დამჭირდა ხა და მიხედავს ბიძა ჩემი მაგათ. კი. აი, იცი მე უფრო რა გემეხარდება? რა? შენ რომ მოაგვარო შენით. აი ყოველგვარი აი იმ ჯეიმს ბონდების გარეშე რა. უფრო შეგიყვარდები? მასე ვისაუბრში. ოი. დედას წოდინე მე მაგათ, დედას, აბა, ხო? ოი, დედა გოგო ცოტა. მომებერე ეხლა. ო და რომ მოვკიდე იმ მწვანე საროჭკიანსა ხელი ხო კოჭებში. აი გიორგის სააგადრო რომ ხმარს იქნებდა ხოლმე. აი ეგრე ვიქნი რა კეტიკითა სულა ო მამაწოდე გამომეცი შენა. ვაიმე კოლა გაჩუმდი რა, გაჩუმდი. შენა მარტო გასაშვები უჩემო და არსად არა ხარ. ხო იცოდი რომ ვერ მოვდიოდი? რას წეეთრიე იქ? მე რა ვიცოდი რომ ვერ მოდიოდი კაცო. მაიცა გოგიტა არ გითხრა? ანუ შეიძლება მითხრა ხო, მაგრამ ტვინის შერყევა მაქვს. ის დე მემართა რა ქვია იმას ამინისტია. ამინისტია კი არა ბიჭო, ამნეზიაა მაგი. რაც არის ხო? მე მაინც ვგიჟდები რა. რანაირად მოგერივნენ ოთხ კაცსა, ტყუილად გაჭმევ ნაირ-ნაირებსა. მამის მირე ხალო, როგორ გეტყობა შენა რომ ფიზიკა მათემატიკაში სუსტი ხარ რა? 20 იყვნენ მეთქი ხალო 20. მერე 20 ორჯერ 10 არ არის? ვგიჟდები, აი იმაზე ვგიჟდები, რანაირად მოგერივნენ კაცო. მომერივნენ არა ის და კიდე. ო ორ საიმისთანა დავკალი, ერთმანეთში გაგზელეს ჩხუბი და დანარჩენსა როგორ კომბაინი ისე გადაუარე ზეიდანა. ხო ბიჭო, აი ეგეთები თუ ქენი. რათა ხარ შენა ეგეთი ნაცები, აი ეგ მიკვირს მე და გამაგებინე. რათა დაუკრინან მამე პარა და ექვსნახვრეტიანი აგური მხია თავში. რა იცი რომ ექვსნახვრეტიანი იყო? დაითვალე კობები და ნახა, აჰა. მე კოლა მორჩი ეხლა ზღაპრებსა რა. ვიცი მე ეგ ამბავი როგორცა მოხდა და ნუ მატყუებ მეთქი. ერთი კაცი იყო ისიც გალეული და ოთხივე რანაირად გცემათ. სხლარტი იყო ეგ ეგა. არ თმოდა ამდენი მწვანე ლამაზა. აი, ლუკმა როგორ გადაზდის ამ შენ ქმარსა, რომ ბიჭები აი ეგეთ დღეში არიან. თვითონ ბიჭებს მშვენივრად გადაზდიოდათ ლუკმა და მიხოც რატო არ უნდა გადამოვიდეს ვითომ. შენ კიდენი რას გაჩერდი კაცო, მიდი ჭამე. ამას ვუსმენ. არა მართალი ხარ, არ შეიძლება რომ თანა ვჭამო და თან კიდე რა მომიყვეთ რა შესაქმე. მიდი რა. რა და იგე თედო, გოგიტა, მოგელა და კოლა არიან მაგრად ნაცემები, ვიღაცას უცემიათ. ოღონდ ვერ გავიგეთ რათა. აი მეტი არაფერი არ ვიცი მე რა. ჩემი შვილი მართალი იქნებოდა. მე მაგასა სპრავედლივობას ვასწავლიდი თავიდანვე. ო, ეხლა უფრო დავინტრიგდი, ერთი მოყევით რა შესაქმე. მიდი ჰა. რა და ისა დასალევად წასულან დაბადების დღეზე. ხო და რომ ისულან იქ არავინ არ დახვედრიათ. ხო და მე მრე იქიდან გამოსულან და სასადილოში შევედითო და არაყი ავიღეთო. მერე გამოვედითო. მერე? მერე არაყი დავლიეთო და აღარ გვახსოვსო კაცო არაფერიო. შენ კიდე რას აიჩემე? ო, ტუნის კარგი ხო ეგრე გედეცი. მეც მაგრე მგონია. ეგენი რაღაცასა მალავენ, არ ამბობენ. მერე წავალ შამაში და გავარკვევ ყველაფერსა. შენ კიდე ქალბატონო ეთერი, დღესა არაფერი არ აიჭამო. შვილი წავა ნაცრები და ხელში როგორ გადაგივა ენი. ხო, აგე? აი, გამარჯობა. მოიდნენ მშვიდობის მაძიებლები. აბა, როგორ ხართ მძახლებო, ჰა? აა, გვიჭარო. ე, რა კაი სუნი დგა, ე რა არის? აი, კვერცხი ჭამე, აჰა, მიდი კვერცხი ამა თავიდან. რათა, როგორ? ცოტა. რა შეასა? რა ხდება? კარგათა მიხო, შენ როგორა ხარ? რა კაია, ნუ არც კარგი რო ესმის და არც ცუდი. ნეტე ეგეთი იყო შეშობესა შენ. მოკლედ, მიხო. აუ. ბიზნეს იდეა მაქვს და მინდა რომ თქვენც გაგანდოთ. აბა ეხლა თქვენზე შინაური ვინ ამყავ რომ სხვა გავანდო არა? ხო, დილასა მეც გამოვაცხე პური და ძალიან დავიღალე. ხო. ამათა და ბიზნეს იდეა? შენ დაწმნარდი. გინებით არ იწყება, არა? მიდი რამე მაამატა თორე მამაჭავს მკლავსა. ჭამე ბიჭო ბადრინჯანია როგორ ვერ იცანი კიჭი. მადლობა. ჰოდა ქალო, ეს ლექსო ყოფილა იქა. მაგ ოჯახის მეზობელიაო და ახლობელიო და მაგან მიუყვანა ის კარატისტი ზუსტად ჩვენ ბიჭებს. და ამ ლექსოს ჰყვარებია ის ქალი თედოს ვისაც ურიგებდნენ რა. უიმე, ეგეთი ტაციეობა იყო მაგ გოგოზე. კაი გოგოა ფიზიკურადაა. მე არა, ქალო, კრუხის პალო ხო გინახია, აი ეგეთი. და მაგის გულიზე ცემეს ჩვენი ბიჭები? რა ვიცი, ქალო, ან ესენიც ბოთეები არიან, ერთ კაცს ეგრე როგორ აცემინეს თავი, ჰა? არა რა, კოლაც უნდა შევიყვანო კარატეზე. ჯანი აქვს, მოქნილიც არის და ეგება გამოვიდეს რამე. ხო, ნანულ შეიყვანე და ერთ-სამ წელში შეხვდებიან ერთმანეთს, აი როგორც ინდურ კინოებში როა ხოლმე. შენა ვერ გავიგე, დამცინი? არა, ქალო, რას დაგცინი, შეიყვანე კარატეზე კოლა, მაგრამ. აი. მოკლედ და ბიჭო, ე ჩემი დაბდურა ბიჭი. ხო, გამამძიებელი იყო, არა? კაი ხელფასიც ქონდა, კარგადა მუშაობდა. მემრე იქიდან რო წამოვიდა, არა? ოჯახიც შექმნა, მიხო. ხო და რაღაცა ფული მააკლდა კაცო ოჯახსა. აი ისა რა ქვია. ჩემი და ცივე პენსია კიდე აბა რას გვეყოფა? კიდე კაი ეთო ხელფასი მაინც არის რა. ეთოს ხელფასა თავი დაანებეთ თქვენა. მე მითხარი რა მეეთე? ის ბიჭო, ვერ გავიგე, შენ აქა ბიზნეს გეგმის მოსაყოლად მოხვედი თუ საწუწუნოთა? ამოღე შეგაიკაცო, რა გინდა თქვი კაცო. ეხლავე. მიხო, ჩემ ძველ შკაფშია რაღაცა ვეძებდი და უცბად ბიჭო, აი ცხონებული მამაჩემი საკერავ მანქანაი არ გადავაწყდი, ჰა? მამაჩემი ხო თერძი იყო, ხო? მე დედაჩემი კიდე თევზი იყო, მე კიდე მერწყული ვარ. მიხო, შენ რომელი ხარ? ებული ვარ თქვენ რო გისმენთ. ციო. აჰა, დაწყნარდი. დაოკტე. ხო. მოყე ბიჭო. მოკლედ რას ვამბობდი? მამაჩემიო თერძი იყო ცხონებული. ხო და გადავწყვიტე რომ აი ტანსაცმლის შეკერვა დავიწყო ჩვენი სოფლის მოსახლეობითვინა. ხო? მე მოდელებ მე თვითონ შავქმნი, ციო შაიკერამს. მარო, ეთერ, თქვენც ხო გეხერხებათ კერვა? კერვა არა ისა, ეგ ღა მაკლია. გამამივიდა ესეცა ეხლა დოლჩე და გაბანა. ვინ ვის გაუბაბანა, რას წახდას? დაიცა, კაცო, მე ვიცი კერვა, კაცო. იგი საკერავი მანქანაცა გვაქვს. დედაჩემის გამოტანებული მზითევი არის. დედა მოუვა. მზითევი თორე 20 წელი არ გაგიხსნია რა დევში იქნება ბომბია შენ შობეწავლო შენა. მეტის ღირსი ხარ ჩემო შვილო. აი მეტისა. მოკლედ, შეკვეთებს მე მივიღებ. ქალები შაიკერავენ, ფული წამოვა. არ გამოვა ეგ. რატო? მაგაი ბაკურ მენეჯმენტი უნდა ძმაო. რა არის მენეჯმენტი? პირველად მესმის ეგ სიტყვა. ბიჭო, მამისმინე. შაკერე, მოვიდა, იყიდა. აჰა. რა თუნდა მე ბევრი ამბავი. ამა იყურე, როგორ ადვილი გონია ყველაფერი. მე განა სულ გეყოლები, ტუტუცუ. მაიხედე დამიგდე ყო. ხო, გისმა. მაგასა ჯერა ესკიზები უნდა. ხო. ხო, უნდა შეიქმნე ესკიზები. მერე ეგ შექმნილი ტანსაცმელი ჩავაცვათ მოდელებსა. გაიგე? გამოიყვანოთ პოდიუმზე და მოვაწყოთ ჩვენება, ეგრეა? რაო, რა მეჩვენებაო? არაფერი, ციო, არა. ამას კი არა, შენ გეჩვენება, შენ. მოკლედ გავიგე რა. დავიწყო მიხო დღესვე ესკიზები ხატვა. ხო. პრინციპში დაიწყე რა მაგრამ რა უნდა? მოკლედ მე ეხლა ვენახში წავალ. რასაც ბევრ ესკიზებს შექმნი, მით უკეთეს. წავედ, ყველა საქმე ცოდნა უნდა, მაგრამ როგორ? დავლევ მიხო ყავასა, გაიხარე, დიდი მადლობა. ისე ბაკურეთ რამე გირჩევ. ხო. პირველი თანამედროვე შოკი რო შეიქმნა, ჩაცვე ეგა შიგა და გაუყენო გუდი გორის ვიზა. ხო? ვიზა. იგი. კარგი ბიჭო, კარგი, სტუმრებისთვის არის ესა, რა გადაუარე კატოკივით რა. აი, რა იყო არ ჩამარგო ორი ლუკმა ვა. რა ორი ლუკმა ბიჭო, ვიჩინა ყვალი და პური ვერ დამემთხვევია ერთმანეთისთვის, რომ ავაწყო აი ეს ბუტერბროდი რა. კარგი ბიჭო, კარგი, მიდი მალე ქენი რა, კაცო. ხო უნდა მივიდეთ ისე ქიმიქალი გველოდება ვა. ეთ უნამ რო დარეკა ტვინის შერყევა არა ქონდეთო. ხო და მოძაღლე პირი და წავალთ მალე. ბიჭო, ისე ნეტა მართლა გვექნება ტვინის შერყევა. შენ არა და მე არ ვიცი. მე რახა აბა? და იცი რა, შენ თვინ ჯერ ეგ ამბავი არ მოუყოლიათ? რა ამბავი? რა ამბავი და პატარა რო იყავ შენა, აი ეგრე გათამაშებდა ბაკურა თურმე და სინკარზე აგარტყმეინა თავი. იმ მემრე ხარ თუ კარქასი ეცე. მაინც ეცი რა, სინკარზე არა იმაზე. ციო იგა დაუვარდი აი იმიდან და დაბლა დავერჭე თავითა ტაჩკაზე, ხო? შეუბედურო შენ. ბიჭო, ნეტა მაგ ტვინის შერყევა როგორ იგებენ, ჰა? იტრუბა თუ რაღაცა რო არის საავადმყოფოებში, იქ უნდა შეგვაძღვნო. მეტროში. მეტროში არა იქა კიდე კაცო. თუმცა რაღაცა ეგეთი სახელი ქვია. რავი, არ ვიცი. MRT ქვია მაგაი, MRT. ბიჭო, მაიტა მიდი მალე მორჩი რა და წავიდეთ დაგვაგვიანდება, ტუალეტში გავალ მანამდე. და იცა ბიჭო, რა ტუალეტში უნდა გახვიდე, ძლივ ამოგავსე და ეხლა შენ რო დაიცალო რა გაგამსებს რა. კარგი, ხო, კარგი. ეგდია ეგ. ბაკუ, მაჩვენე აბა ერთი რას ახატავ. არა. რა იყო, იო? კი არ გადავიხატავ. არ დამიმთავრებია ჯერა, კაცო, ვერ მიხვდები ვერა. შენ მიდი მაგიმაგრულად რაღაც საჭმელი მაიტანე. ე რა ემაჭმევ, რა არის ესა? მიდი. ე ისევ დაძვრები შოთასთანა? ჰა. რაო? უი, მე რა იყო ქალო ამერია. შენ კი არა, შოთა ხო დაძვრება შენთანა? ბაკურ! მიხედი აი ემასა, თორემ მუხლზე გადავიმტვრევ. ვისა, ქალო? ვისა და შენა? უი, მე არა ვსვამ მეთქი ამ უნალექო ყავასა, რა გამიჭირეს საქმე? არა. ეგეთ პირობებში მუშაობა არ შეიძლება. ჯო? მაშ აი ცოტა შემოქმედებითი გარემო რო შემიქმნათ და ამდენი არ იყაყანოთ, არ შეგიძლიათ თქვენ ჩემისებო თქვენ. მე კარგით, კაცო, დააცადეთ კაცო მუშაობა, ვინ ეხართ თქვენ? ჰა? ეთერ, რა ომარომა რა თქვა? ბაკურასო დააცადეთ ხატვაო. ა, ხატავს, ჩემი ნიჭიერი ბიჭი. ეგ ადრე იცი რა ლექსებს აწერდა. ქალო ეგ ენა გასული რა. ბიჭო. ვაიმე. ვაი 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 რა ტკივილები მაქვს. სად აგედია ე ჩემი სიძე ბიჭო? ხინკალი მინდა გამამიშე რა ყანყარატო იო. ეგ და თედო ექიმთან არიან ტვინის შერყევაზე ესინჯებიან, აბა შენმა იეთომ გააგზავნა თბილისში. ვაი დედა, ვაი ვაი ვაი. შენ რათ არ გაყივით ჰა? მე სახეზი არ მირტყეს მიხო. სულ გვერდებზე მიტყეს, გვერდებზე, ვაი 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 მე. მეტის ღირსები ხართ, აი უჩემოთ რო დადიხართ აქა-იქა, ჰა? მეტის ღირსები. ოჰო, მართალი. მიდი გოგო, შენ კიდე ჩაყარე ეგ ხინკალი რაღაცა გაამზადე და ეს მამიყვება ამბებს, კაცო, ამ მიწკაპუნებს აქ ამასა. ეხლა კიდე ხინკლები მატიტყნინეთ რა. მაშინ კიდე შენ მოიყევი და შენ კიდე ხინკლიცოი მოძილე. რა დროს ხინკლები ეწიები ხეს ვერ დაწვალე. თითებიც კი მკივა, თითებიც ისე მცემეს, აბა. ბიჭო, ხუთი კაცი მიჭერდა მე, ხუთი კაცი. და ერთი მიტყავდა. ვაი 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 ვაი. ო, აბა შენ ერთი როგორ მოგერეო და. ვაი. ე, ამ მამრები მთელ მსოფლიოში ერთი ვიცი მე. ვინა? ვინა და შენა ქალბატონო. შენ რა გითხარი? ე, დაორეკვა ამ ჩემისებსა ერთი სად არიან აქამდე. გაიგე ერთი, გაიგე. უფ. არ გამამადგა ე ჩემისა სიძე. ანუ რა ქენით ბიჭო? იყავით ექიმთანა. რა გითხრათ მე დაცურებულები გაქვთ ორივესაო. არაო, ეგრე არ უთქვიაო. არაო. მალე ჩამოუბერეთ აქეთ ეხლა ცოტა გაზდააჭირეთ. ო, პირველი, მეორე და მოხვალთ მალე კაცო. მიდი ეხლა, მიდი. მზია. მიდი რა, რამე მაინც გამაიტანე საყველმურო კაცო, მშიერი ვარ, ეგ კაცსაც რაღაცა. მოდი, ბიჭო, რაშენი, ვაი, რა იყო გაიგე სენაკში რამოდენად საყვირი ხარ კაცო რა, გაახურეს. რა მიქენი მიხო, რა მიქენი, რა გინდოდა რა, რატომ ირტყე?. ეგე? ვაიმე! მაფინია ცოტა დემეწვა, მაგრამ არა უშავ რა, შაშ ჭამთ. შეჭამე. ვაი, დედა. დაგხოცავს ერთ მშენიერ დღესა მთელ სოფელს ეს შობელი ძაღლი ესა. ვაიმე, დემეწვა ხელი. ალო. ხო, გოგიტ, რაო ექიმმა? მამილოცე ჩემო ქედანო, გადავრჩით მეცა და ბიძა შენიცა, ხო. უფ, რა ვიცი, მანქანა დაჯახებულები ვით კი გამაიყურებოდით ორივე. აჰა, ძალიანაც კარგი. ო, არაფერი კაცო, კარგად ვართ, არაფერი არ აგჭირთო. ვიზუალური დაზიანება გაქვთ მარტო, ო, შინაგანად კარგად ახართ ორივენი, ო. ეხლა შამოში მივდივარ, მამა შენ ხინკალი მოსდომებია და ვაიმე არ დალიო გოგიტა, თორე მე დაგმართებ ტვინის შერყევას. რას ამბობ გოგო, როდი დამილევია მუშაობის საათებშია. არც შამოში უსვაო და არც კიდე გამამძიებელი რო ვიყავ იქა, ო. კარგი მიდი, ო, კარგა იყავი აბა. ნანულ, ჩემი ყავა დალიე. შენი იყო ქალო ესა. მე როგორ ვიცი ხოლმე გამოშტერება რა. მე რამდენეთ აკეთებ ქალო? კაი კაცო, ეგ იქეთ იყოს და შენ ეგ მითხარი, ეგენი რა ექიმთან იყვნენ? მერე კოლას თვინაც ეთქვათ, იქნება და მაგასაც აქვს ტვინის შერყევა. მაგაში მაინც დასვენებულიყარ, კოლას ტვინის შერყევა არ დეემართება. რა თავით ამა? ეგ რაღაცა არა აქვს და იმათა. შენა ქალო დასცინე იმ შენ ქმარსა და ბიძა შენსა. ფეჩის ტრუბით ნაცემებსა რო გვანან რა. ყავა გაგიკეთო? ხო. ბიჭო, აი ესე რომ შემი ფეხი მტკივა ძაანა. პრინციპში აღარ ვიზამ მაგი დედაცვაზე, ეს რა მატყობს რა. შეიძლება? არა. კარგი რა კოლა რა, რა შუაში ხარ შენ? მე რა ვიცოდი რომ იქ იქნებოდი. რა გინდა ბიჭო, ჰა? რა გინდა კაცო, უნდა მოქრა შენა, მოგაცლი ხელებსა და გაგიქნებ ფანჯრიდანა შუბივითა. კარგი რა კოლა. მე მეგონა რომ ნაზიკოს მოსატაცებლად იყვნენ მოსულები და იმ სიმთვრალეში კიდე ვეღარ გაგარჩიე. ძალიან კარგადაც გამარჩიე, ხო? კოლა. თუ იცი, მართლა უყვარს თედოს ნაზიკო? უყვარს არა ისა კიდე ბიჭო, გასარიგებლად მოუყვანეს იქა. მაინც კაცო, შენ ხო არ გიყვარს ეგ ქალი, ჰა? ხო და რა იყო რო? ბიჭო, დედის ტოლაა, ბიჭო, დედისა. სიყვარულმა ასაკი არ იცის კაცო. გამამივიდა ეს და მაქსიმ გალკინი რა. მოკლედ, შერიგება მინდა რა თქვენთან. შანსი არ არის ძმაო. კარგი მაშინ. მე კიდე ვიფიქრე რომ სუფრას გავშლიდი მეთქი და შევრიგდებოდით თქო. მოიცა ბიჭო, მოიცა კაცო, ეგეთი რაჭხურებელიც არა ვართ, ახლა ჩვენ არ შევრიგდეთ. მოდი მოიტა შენი ხელი. აი ესე იგი რა. მოგევლე შენა. ეს ეხუტები ბიჭო. ესა. როგორ ახარ ნანულ? რა უნდა კაცო აქა ბუდიდან გადმოგდებულს რო გავს ესა. მოდი ერთი თვალები უნდა მოიცა თვალები უნდა დათხარო. შენ ხო არ გაგიჟდი? რაც მინდა ამის თვალები მე არ მამერგება. ბიჭო, შენა თავმომყარეობა არა გაქვს. ლამის არის მოკლა ცემაში ამისმა კარატისტმა ძმაკაცმა და შენა კიდე ურიგდები? კარგი კაცო რა, ვეღარ ვიცანი სიმთვრალეში და თან კიდე მე მეგონა რომ ტაცებდნენ ჩემ ნაზიკოს. ო. რაო? შენ რომ მოგტაცონ ერთი კოლა რას იზავ? ხო რას იზამ ხო? მე რა ვიცი კაცო, ღმერთმა მშვიდობაში მაახმაროს. დე მეკარგეთ ერთი რა აქედან და შენცა და ბედოვლათიცა რა. ბიჭო, სანამ ამ ხასიათზეა წამო ჩავიდეთ შამოში და ჩაუფინო თითო ჰა? შამუ არა ისა კიდე. ქვეყანა ხალხია იქა კაცო, ყველანი მთვრალები არიან, ამას ხო სცემენ და შენც მიგაყოლებენ ზედა. ო, ესე იგი ტყვიანი ქალი მყავსო. მოდი მაშინ დავრჩეთ და აქ ვიქეიფოთ მაგი დედაცვათინე. მიდი მააყარე აჭამ სანდალი ნანულ ხალხი მააჭერი ზეიდანა ხო? ხვალა ჩადით კაცო შამოში, პახმელიაზე ხალხი ცოტა კეთილები იქნებიან. ო, ხვალ ჩავიდეთ, ტყვიანი მყავს გეუბნები რა. აბა, როგორ მოგწონთ ესკიზები ქალებო? ვაიმე, ბაკურ გენიოსი ხარ, რა ლამაზია. რას ეხედავ აქა, ქალო? ეგ ნახადე სად. ხო ხედავ რომ უსათვალოდ ვერ ახედა. ვაიმე, შენც მოგეწონაა ეფერ. აა. აი ეს მითხარი ეხლა ზედაა თუ ქვედა? მოკლედ რა, აი არაფერი არ იცით ახალი თანამედროვე მაღალი მოდისა რა. მე რა კარგი ხატვა გცოდნია ბაკუ. მაგრამ? მე რომელი უნდა ჩავიცვა ბაკუურ პოდიუმზე? ჰა? მე რა იყო რა გაცილებ? სულ ბაკურას შეკერილები არ მაცვია, აი ესეცა. ხო. გაუმარჯო. აა დაამთავრე უკვე. ეხლავე გენაცვალე. ბოდიში. ეხლავე. არა, არა. ზამშისა რა იყო? უიმე ზამში არა მიხო. ბაკურა ძირითადად მუშაობს ჩითებზე და კოტონზე. შენ კარგი. მაიცა მიხო. ვითომ ეხლა რა არ მეგეწონა ამ ჩემ ესკიზებში, ა? ბიჭო რა არის იცი პრიმიტიულობა? აი ამას ეხლა ყველა იკერავს. ყველა იკერავს, ვაუ. ვინც გინდა, აი ეს არის ეხლა სუფთა დორჩე ბაბანა. აი ეგ არის ჰიუგო ბოზი, შეხედე, ეგ არის ძმაო, კუკუშანელი, ამაი კიდე არა უშავლე. ჩვენა ბიჭო ახალი ტენდენციები მიხედვით აქ ჭირდება გლეხობა რომ ერგო, გაიგე, ყოველდღიურობა გვინდა, აი ვენახში უნდა ჩაიცვაე, ბოსტანში უნდა ჩაიცვაე, ბოსელში ბოსელშიც უნდა ჩაიცვაე. აი ეგ არის მთელი ამბავი. კარგი, ხო, წამოვალ მაგაზე რა. შავკერ ამ სპეცტანსაცმელზე რა უნდა მაგა. კი ბატონო. უნდა მიხო. მთელი დღე ვხატავ ბიჭო, მშიერი ვკვდები, ცოტა მაჭამეთ რაღაცა თორე გადავარდები და. შემაჩხვინე ქალო შენა. აი მე რა ვიცი კაცო. აი, თქვენი დედა კი ვატირე თქვენი რა. მიხო, მე შამაგინე. ჯერ არა, მაგრამ როგორც ვატყობ მოგიწევს.